საქართველოს თავდაცვის სამინისტრო საქართველოს პარლამენტი აჭარის მთავრობა ბათუმის მერია. ეს იმუწყებათა არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც სოფელ ზედა მახინჯაურის მოსახლეობამ დახმარების თხოვნით ორი წლის განმავლობაში არაერთხელ მიმართა. ადგილობრივები უწყებებს სამხედრო ბატალიონის მშენებლობის დროს დაზიანებული საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას თხოვენ. დღეს აღნიშნულ სოფელში მისასვლელ გზაზე მხოლოდ ორხიდიანი ავტომობილებით გადაადგილებაა შესაძლებელი. სოფელი ითხოვდას უშუალოდ პირველ რიგში წყალს, გზას, ესე გადაადგილება ძალიან გვიჭირდა, ვერ გადავდივარ მყავს, ავადმყოფები ვართ, ხანდარაზმულია ხალხი და ავადმყოფები არიან უშუალოდ და სკორი ჩვენთან არ მოდის, სასწრაფო დახმარება ჩვენთან არ მოდის. დაიწყეს გათხრა. ჩვენ ვეკითხებოდით, ვიმძანდებით, ეს არის ბაჩო ახალაას წარმომადგენელი ვართ, ახლა ჩვენ ყველანი უნდა გაკეთდეს სპეც დანიშნულების რაღაცა სახლის ზემოთ. გამგეობას ვაწუხებთ, მაგრამ დამხმარე ვინმე პირი არ უკავს, რომ დახმარება აღმოგვიჩინოს და გზას მოხდეს გაწმენდა თუ რაღაცა რომ ამოვიდეთ. გზასთან ერთად აქ სამხედრო ბატალიონის მშენებლობის დროს წყლის მილებიც დააზიანეს, რის გამოც მათ სასმელი წყალი უკვე თხოებია აღარ მიეწოდებათ. მოსახლეობის თქმით, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების არალის ანაზღაურებას პირდებოდნენ, თუმცა მშენებლობა შეჩერდა. დაპირება კი დაპირებათ დარჩა. სამი წელია წყალი რაც არა გვაქვს. ველოდებით როდის ამოიტანებენ წყალს და როცა გათავდება წყალი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ბავშვებია, წყალი გჭირდება სახლში, საჭმელი სისუფთავე ყველაფერზე, გარეცხვაზე წყალი გვინდა. მქონდა წყალი, გაკეთებული ბასეინები, მოყრილი წყლები სამოტოჩკაზე, რომელიც ესენი დაანგრიეს, გადააყარეს, ზეთეს წყლის მიწა გადათხარეს და გადააყარეს, გაფუჭეს აგი. ადგილობრივთა თქმით, ცოტა ხნის წინ საქართველოს მთავრობისაგან წერილი მიიღეს, რომელშიც უწყება მოსახლეობის პრობლემების მოგვარება, ქალაქის თვითმმართველობას დაავალა. მწვანე კონცხის რწმუნებული პირობას დებს, რომ სოფელ ზედა მახინჯაურში წყლის სისტემის და გზის რეაბილიტაციისთვის თანხა 2014 წლის ბიუჯეტში იქნება გათვალისწინებული. შეიძლება ამ წელში ვერ მიესროს და ვცდილობთ რომ მოესროს, მაგრამ 2014 წლის ბიუჯეტში აუცილებლად შეტანილი იქნება და აუცილებლად გაკეთება მთლიანი გზა. მარტო არა ეს მონაკვეთი. ამით რაც შეეხება წყალს? წყალის ახალი პროექტია თქვენისთვის, ნოემბრიდან იწყება ამ პროექტის ამოქმედება და აუცილებლად წყალიც ეკდება ყველა მოსახლეს. გზისა და წყლის სისტემის მოწესრიგება სოფელ ზედა მახინჯაურში 150-მდე ოჯახი ელოდება.